მაშინ ასე ვბრუნდები და დავიწყოთ საუბარი წყალბურთელებთან. პირველი კითხვა ბატონ დავითს. ბატონ დავით, ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ თბილისში ტარდება ასეთი შეჯიბრები და ამ შესარჩევსაც თბილისი უმასპინძლებს. Ну, რა თქმა უნდა, ეს ფედერაციის დამსახურება. რამდენად მნიშვნელოვანია ამ ტურნირის თბილისში ჩატარება? დიდი მნიშვნელობა აქვს, ჩვენ რომ მოვიგოთ სამივე თამაში, ჩვენ ვცვლით, რომ გასულები ვართ ევროპის ჩემპიონატზე და ალბათ მაყურებელიც მოვა და ბალეშიკებს ჩვენს წყალბურთელებს. ძალიან კარგია ოლიმპიკში, ბატონ იოვანს მინდა ვკითხო ასევე, რამდენად მნიშვნელოვანი ის, რომ თბილისში ტარდება ეს ეტაპი? It's very important. ძალზე მნიშვნელოვანია ეს ტურნირი, ამ ტურნირის ჩატარება თბილისში. სამი გუნდია. ეს გახლავთ სლოვაკია, შვეიცარია და პორტუგალია. I can say if we all three this game. თუ სამივე თამაშს მოვიგებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გავალთ. But our შემდეგ ეტაპზე, მაგრამ ჩვენი უმთავრესი მისია ორი თამაშის მოგება. დავამარცხოთ შვეიცარია და პორტუგალია. ეს ნამდვილად უნდა ამასავდელად უნდა მივახციოთ. სლოვაკეთთან იქნება სერიოზული თამაში, ძალიან სერიოზული გუნდია. მოდი ნახოთ სიუჟეტი, თუ როგორ ემზადება გუნდი აღნიშნული შეჯიბრისათვის და შემდეგ დავბრუნდეთ სტუდიაში და ბიჭებსაც გავასაუბრებით. ექვსიდან 8 თებერვლამდე თბილისში საწყლოსნო კომპლექსი ოლიმპიკი ევროპის 2016 წლის ჩემპიონატის შესარჩევი პირველი წლის ა ჯგუფის მატჩებს უმასპინძლებს. საკვალიფიკაციო ეტაპი ორ წრედ ტარდება. პირველ საქართველო, პოლონეთი, ჰოლანდია და თურქეთი მასპინძლობს. დაგროვებული ქულების მიხედვით მეორე წრესთვის ნაკრებების თავიდან განთესვა მოხდება. გუნდებს ქულები გადაყვებათ. სამგუნდიანი ჯგუფის გუნდებს სამ-სამი ქულა დაემატებათ. პირველ წრეში საქართველოს ნაკრების მეტოქეები სლოვაკეთი, პორტუგალია და შვეიცარია იქნებიან. ჩვენები სერბული შეკრების შემდეგ მზადებას თბილისში განაგრძობენ. მზადების პროცესი ჩვენ დიდი ხანია უკვე დაწყებული გვაქვს. ვიყავით სერბეთში შეკრებაზე. მანამდე ვიყავით კიდე სერბეთში, ჩამოვედით იქ, ჩავატარეთ შეკრება. შემდეგ ჩავედით თამაშებზე, ხუთი თამაში ვითამაშეთ კაი გუნდებთან სერბეთში, ჩვენა ზვეზდასთან და ვოიოდინოსთან, მასთან, პარტიზანთან. ახლახანს თბილისში გამართულ გვახარიას თასზე ქართველებმა სამივე მატჩი დათმეს, თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ ჩვენებურები ლეგიონერების გარეშე თამაშობდნენ და აქცენტი ახალგაზრდების გამოცდაზე გააკეთეს. თამაშობდით ლეგიონერების გარეშე, მარტო ცრიპული იყო ერთ-ერთი. არ გავდა მეკარე და ორი მოთამაშე, ელეზი დაელაჩა. ჩვენ ბოლო თამაში ვითამაშეთ სამი მოთამაშის გარეშე, ჩვენი სამი მოთამაშის ბაღათურიას თითი მოტეხილი ჰქონდა და ორი თამაში, ერთი თამაში გამოტოვეს რურუამ და ხვედელიანმა. მსაჯმა დასაჯა და ეს თამაში არ ითამაშეს. მაგრამ აი ეს მაყოფილები ვართ ჩვენებით, რომ მზადება მიდის ნორმალურად და ვეცდებით, რომ ის გეგმები რაც გვაქვს დასახული ევროპაზე მოხვედრა შევასრულოთ. რამდენიმე წყალბურთელს მცირე ტრავმა აწუხებს, თუმცა მოუგვარებელი არაფერია. საქართველოს ნაკრების მთავარი კონკურენტი სლოვაკეთი იქნება. პროგრამა მინიმუმი კი 6 ქულის აღება. გუნდი დღეს არ იმყოფება 100%-იან კონდიციაში, მაგრამ იმედი მაქვს, რომ თამაშებისთვის იქნება. გვემატებიან ასევე ლეგიონერები, ვინც უცხოეთში თამაშობენ, ჩვენ ბიჭები. ჩვენ შევესწრებით, რომ მაქსიმალური შედეგი დავდოთ, რაც იქნება. პროგრამა მინიმუმი, რა თქმა უნდა, 6 ქულის აღება არის. სლოვაკეთის ნაკრები იქნება, რა თქმა უნდა, ყველაზე რთული მეტოქე. ძალიან ძლიერი გუნდია, მსოფლიო ლიგაზე ასპარეზობს და ალბათ ძალიან რთული ბრძოლა მოგვიწევს. შესარჩევი ეტაპის მეორე წრეს რუსეთი, ისრაელი, საფრანგეთი და მალტა უმასპინძლებს. ორი წრის ჯამში ჯგუფებში პირველ მეორე ადგილებზე გასული 8 გუნდი ევროპის ჩემპიონატზე იასპარეზებს. გასულ წელს უკვე ვიასპარეზეთ ევროპის ჩემპიონატზე და ალბათ გულშემატკივარს მოლოდინი აქვს, რომ ამჯერადაც იგივე ეს გავიმეორებ და მე მინდა ბიჭებსაც ვკითხო, როგორ ემზადები ზუკა? მოდი დავიწყოთ შენ გაქვს მიკროფონი. ზუკა რურუა, ნაკრების კაპიტანი, ხო? შენ ხარ კაპიტანი და როგორ ემზადება გუნდი და ბიჭებში რა განწყობა არის? მოგესალმებით. ევროპის ჩემპიონატის შემდეგ მზადება დავიწყეთ ჩვენ ოქტომბრის თვიდან უკვე. ძალიან დიდი გამოცდილება მიიღო გუნდმა, რა თქმა უნდა, ამ უმაღლეს დონეზე ასპარეზობის შემდეგ. დავიწყეთ მზადება, ჯერ კლუბებში ემზადებოდით, ევროპის ლიგის თამაშები გამომართეთ, ორ ტურად გამართა და მეორე ტურში გავედით, იქ მე უკვე მერვედფინალში ვეღარ გავედით და გამოვარდით. ნაკრებმა დაიწყო ძირითადი შეკრებები უკვე დეკემბრის თვიდან. გავიარეთ ძალიან
ხარისხიანი შეკრება ჯერ ნოვისაჩი, ქალაქ ნოვისაჩი, შემდეგ ბელგრადში უკვე. გუნდ შემოემატა ძალიან პერსპექტიული და ნიჭიერი ახალგაზრდები უკვე, რომლებიც ძირითად უკვე ბირთვს შექმნიან მომავლისთვის, ნაკრებისთვის, ასე ვთქვათ. ველოდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ლეგიონერებს, ვინც უცხოეთში თამაშობენ, ბიჭებს, და გუნდი არ არის ახლა, რო ვთქვათ, დღესდღეობით იმ 100%-იან კონდიციაში, რაც საჭირო არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ იმისთვის მზად ვართ, რომ ჩვენი პროგრამა მინიმუმი შევასრულოთ, რაც იქნება აუცილებელი ორი თამაშის მოგება. ეს არის 100%-იანი ჩვენი მიზანი, რაც იქნება დღესდღეობით, იქნება ამ ორი თამაშის მოგება. ხოლო სლოვაკეთის ნაკრები არის, როგორც მოგხსენებათ, უძლიერესი გუნდი, ჩვენი უშუალო კონკურენტი არის და შანსებს შევაფასებდი, რა თქმა უნდა, 50-50-ზე. ჩვენ პატარა უპირატესობა გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ სახში ვთამაშობთ მაინც. აი, კოტეს მინდა ახლა ვკითხო, ქართველი გულშემატკივარ რამდენად მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა? დარბაზი პატარაა და ყოველთვის სავსეა ფაქტიურად. ეხ, მოგესალმებით. გულშემატკივრის მხარდაჭერა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩვენთვის. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქართული სპორტის კომაქს, რომელიც არც ერთ თამაშს არ ტოვებს და სულ ჩვენ გვერდზე დგას. არა მარტო საქართველოსში, თურქეთშიც გვაქვს ისიც. თურქეთშიც დრამატული მატჩი, სადაც ფეხზე იდგნენ 2 საათის განმავლობაში და დიდი მადლობა მინდა პირველ რიგში მათ გადავხადო. ძალიან ბევრს ნიშნავს, როგორც ნებისმიერ სპორტში, ალბათ სახში თამაში რაღაც 50% არის ალბათ წარმატების ნებისმიერ გუნდთან. ნახოთ რა იქნება. 6-8 ყოველას გელოდებით და იმედია 3 თამაშს გამივარჯვით. ვიშა, რამდენად აი ფაქტორთ ეს გუნდი შეიქმნა ახალგაზრდებისგან და იმ ლეგიონერებისგან, რომლებიც ჩამოთვლენ, ცრეპულია, მელეზი, ელიჩა, ფრანჩევიჩი, და რამდენად მნიშვნელოვანია მათი დახმარება დღესდღეობით თქვენთვის? ახ მოგახსენებთ, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. რაც შეეხება ლეგიონერებს, ამას წინათ მოვისმინე რაღაც ინტერვიუ სხვა სპორტის წარმომადგენლებისგან, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ გვყავს 6 ლეგიონერი. მე მინდა აღნიშნო, რომ არ გვყავს 6 ლეგიონერი, ეხლა გვყავს 3 უკვე, იმიტომ რომ ფრანჩევიჩი აღარ არის ნაკრებში და მას შეცვლის ანდრობითაძე. ქართველი, ყველა ქართველები არიან უკვე, მაგრამ მაინც ახალგაზრდა სპორტსმენი ძალიან ნიჭიერი და რა თქმა უნდა მათი მონაწილეობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ისინი ძალიან დიდ როლს თამაშობენ ჩვენ ნაკრებში და მინდა აღვნიშნო, რომ აი ახლა სულ სხვა გუნდი ითამაშებს, რაც იმისგან ბუდაპეშტში იყო და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოთამაშე შეგვემატა და ძალიან მართლა სხვა გუნდით ვითამაშებს, სხვა ახალი სისხლი ამ გუნდში და ძალიან საინტერესო თამაშებს გპირდებით მომავალში. იმედია. ახალგაზრდებიც არიან, აგერ და ნიკა. მოდი შენ დავიწყოთ, ყველაზე ახლოს ახარ. ძალიან მნიშვნელოვანია ეროვნული გუნდში მოხვედრა. ნებისმიერი სპორტსმენისათვის ალბათ პიკი არის ის, რომ ეროვნული გუნდის აქ ვერ ვიტყვით, რომ მაისური ჩაიწოს, მაგრამ მაისურები გაცვიათ ეხლა და ამდენად მნიშვნელოვანია შენთვის, რომ მაი უკვე აი ამ ბიჭებთან ერთად და იმ ლეგიონერებთან ერთად თამაშობ. დიახ, მოგესალმებით. ძალიან დიდი პატივია, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეროვნულ ნაკრებში მოხვედრა. მე მაგალითად 2 წელი ვარჯიშობდი, რომ ეროვნულ ნაკრებში მოხვედრილიყავი და რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია და ვიმედოვნებ, რომ ახლა მომავალში პირველი მეკარე ვიქნები. ამისთვის მუშაობ და რა ვიცი, მოკლედ ნიკა შუბლაძე საუბრობ და ხუიჩა ჯახიას მინდა ეხა ჯახაია უკაცრავად იგივე კითხვით დაუსვა, შენც ნაკრების ერთ-ერთი ყველაზე ახალი წევრი ხარ. მოგესალმებით. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია გამოცდილ მოთამაშეებთან ერთად თამაში და 100% ვსაათ ვართ საქართველოს ღირსება დავიცვათ. რეზო იმნაიშვილი. დიახ. შენც იგივე მინდა კითხო, ახალგაზრდა წყალბურთელი. დიახ, ნუ მე შემიძლია იგივე ვთქვა, რომ ეს დიდი გამოწვევაა, ასე ვთქვა, ჩვენთვის და ყველაფერს ვიზამთ იმისთვის, რომ იმედები გავამართლოთ და მომავალშიც შევძლოთ მოხვედრა გუნდში, ანუ 13 კაცში. ანდრო, შენ ოჯახური ტრადიციაც მოგზდევს ანდრობითაძე, თამაშობ თანაც უკვე საზღვარგარეთ, საკმაოდ კარ კლუბში და მოგიწევს ისეთი კარგი წყალბურთელის შეცვლა, როგორიც აგერ უკვე თქვა მიშა მარინო ფრანჩევიჩი. ძალიან დიდი პასუხისგებლობაა. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის.
თითქმის ორი წელი უკვე თამაშობ საზღვარგარეთ და ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე ამით და ძალიან ბევრი ვისწავლე წყალბურთში. ეს ჩემი პირველი, ან პირველად ვთამაშობ ეროვნულ ნაკრებში ესე დიდ თამაშებს, ესე სერიოზულს, როგორც ევროპის შესარჩევი. Და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კარგად ჩავატარებთ ყველა ამ შესარჩევს და გავაკეთებთ ჩვენ მაქსიმუმს. ბატონო იოვან, თქვენ მინდა ასევე კითხოთ, მას შემდეგ რაც თამაშობდით საქართველოს ნაკრებში, შემდეგ დარჩით როგორც მწვრთნელი, მუშაობდით ახალგაზრდებთან, ახლა უკვე ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ხართ, რამდენად კარგი თაობა მოდის ქართულ წყალბურთში? I think that we have good. Мне пикро про сакмаут карги таоба. Well, ახალგაზრდები გახლავთ, რომელიც უმეტესობა 5 წელია ჩემთან ერთად არის. ფაქტობრივად ბავშვები ჩავიბარე და ახლა უკვე აცები they are ready. ამაკაცები არიან და მზადაც არიან. შანსს აძლევთ. And ანახონ რა შეუძლიათ. უმეტეს ბევრი თამაშობს საზღვარგარეთ. ნახოთ. მათ ეს შანსი უნდა გამოიყენონ. აი ლეგიონერები თქვით რეპული ელეზი ელიჩი როგორ ფორმაში არიან, თუ გაქვთ მათთან რა თქმა უნდა გეკნებათ კონტაქტი. What do you have contact actually, with them? I hear a lot of what Misha said before. Раз потом на Миша Мзана. Зан партет мидис лапараки легионерებს. I don't want to speak about this. Let's say how we start in Georgia what we have. Ახლა იმაზე საუბარი ისტორიის როგორ დაიწყეთ, როგორ მუშაობდით და ასე შემდეგ. Last year in 12 team in Europe that is very big success for us. საშაშან წარმატებას მივაღწიეთ. მე countries პატივცემ თურქეთს, ჰოლანდიას, დიდი წყალბურთის ტრადიციებით, ასევე სლოვაკეთის მნიშვნელოვანი გუნდია, წარმატებას მივაღწიოთ და უცხოელების ხარდაჭერა და ლეგიონერების ხარდაჭერა გვჭირდება. ესენი უცხოელები აღარ არიან, ეს უბრალოდ ლეგიონერები შეიძლება. ძალიან პირობით უწოდოთ მათ, რომ 5 წელია, ფაქტობრივად 4-5 წელია თამაშობენ. და მათ აღარ თვლი უცხოელებს, უცხოელებად. და რანკოვიჩი აღარ თამაშობს. We have young guys who ახალგაზრდა ყალსომელის შეცვლის მას და ფაქტიურად ახალ გუნდს ვიხილავთ. თითქმის სრულად ახალ თიმს, ახალი სისხლით. Და I think that we're going to qualify and actually I can promise. Pickrop from Gawald ჯგუფიდან შემიძლია on European Championship. ფაქტიურად განვაცხადო რომ ამას Gawald ჯგუფიდან და ევროპის ჩემპიონატზეც გავიმარჯვებთ ზოგიერთ თამაშში. ესე იგი სერბეთში აუცილებლად ვითამაშებთ. სერბეთში ტარდება 2016 წელს ევროპის ჩემპიონატი იანვარში. ბიჭები დარწმუნებულები არიან. მიკროფონში მიშა. ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რა თქმა უნდა, სპორტია, დარწმუნებულები კი ვართ და გამგინო. ნახოთ, იმედოვნებთ და ამას ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ის მოხდეს და ცირა ლეგიონერებს თაუბრობდით მიშა იგივე რა ვიცი ყველა შეუძლია გამცეს პასუხი, მაგრამ გამართლა ამ პროექტმა ხო? ნუ ლეგიონერების მოწვევა იყო გუნდის გაძლიერება და გუნდი გავიდა ევროპის ჩემპიონატზე ერთხელ, შვენიერი შანსია. მეორეთ, ესე იგი ეს მოწვევა გამართლებული იყო. დიახ, გამართლებულია, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი პრაქტიკა მივიღეთ ამ ლეგიონერებით, ბევრი რამე ვისწავლეთ მათგან და მე მოგახსენებთ, რომ ეს არ არის ჩვენი მოგონილი თურქეთს, თურქეთს ნაკრებს უკვე ეყავს 5 თუ 6 სერბი მოთამაშე და ხორვატი, ასევე ისეთ ნაკრებებს როგორიც არის იტალია, მათ ყავთ ავსტრალიელი, ისეთ ნაკრებს როგორც არის ესპანეთი, მათ ყავთ უნგრელი მოთამაშე, რუსებს ყავთ 5 სამ ბელარუსი, 2 უკრაინელი და ნუ აღარ გავაგზავნებთ. ეს მარტო ამ სპორტში არ არის ხა, მიშა დამეთანხმები ალბათ. ხო, მაგრამ აი ეხლა რაღაც წყალბურთში წამოვიდა ეს ტენდენცია რატომღაც, რომ ეს უცხოელები ბერნი ნუ მაკედონია შეიქმნა ნაკრები, რომელშიც 13 სერბი მოთამაშე თამაშობდა, წარმოგიდგენია 13 სერბი მოთამაშე. ჩვენ ნუ სამი გვყავს, მე მგონი ყველაზე ნაკლები გვყავს ჩვენ ეს მოთამაშეები. იმიტომ რომ მართლა ყველას ყავს რა და ეს ამის გარეშე ძალიან გაგუჭირდებოდა რა თქმა უნდა ჩვენ ამ ეტაპზე, მაგრამ მიმედოვნებ რომ მომავალში ეს სხვანაირად იქნება. ხო, პლუს ამას ნელ-ნელა უმჯობესდება იგივე ინფრასტრუქტურა, ბატონო დავით, ალბათ იგივე შეგვიძლია ვთქვათ რომ თუ ადრე ერთი საცურაო აუზი იყო, ხო, შენდება მშვენიერი ბასეინი. საფულში უკვე მზად იქნება. კი, ჩვენ ხშირად დავდივართ. ნახულობ. ჩვენი ფედერაცია ხშირად დადის და ჩვენ რაღაცებს ბუნებრივი რჩევებია. რჩევებს ვაძლევთ იქ რა სად უნდა რა უნდა გააკეთეს როგორ უნდა. ყველაზე ღირსშესანიშნავი ის არის რომ აი მინდა გითხოთ აქ ეს გამოგვიგზავნეს უკვე მილორად კრავეკაპიჩმა სერბეთის ფედერაციის წყალბურთის პრეზიდენტმა. ჩვენ ლაპარაკი ქონდა მასთან. ეს რამოდენ ეს ლაპარაკი დაიწყო ორი თვის წინ.
ჯერ იტალიაში, მერე გაგრძელდა სერბეთში და მოხდა ისე რომ დაგვიძახეს და გითხრეს რომ თუ გინდა ხელშეკრულება დაგიდებთო რომ აეს თქვენ წყალბურთი განავითაროთო და ეს ჩვენთვის არის ყველაზე კარგი. აი კონკრეტულად რა შეიცავს ეს ხელშეკრულება? განვითარება. ჩვენ შეგვიძლია სერბეთის ჩემპიონატი ვითამაშოთ. საშუალება თუ გექნება და თანხა თუ იქნება სერბეთის ჩემპიონატს ვითამაშებ. ეს დიდებში დიდებში ვითამაშებს სერბეთის. აი კლუბი წავა თუ ნაკრებიან რამე შეგვიძლია. აქ ჩვენ შეგვიძლია ესეთი რამე გავაკეთოთ რომ ლეგიონერებს არ დაუძახოთ და წავიყვანოთ ეს ბიჭები ვინც არიან აქ. ეხლა ზოგიერთი აქ ანდრო დაქვია კუჩა გაჩა ჩახაია და ჯახაია უპროფესორეც შემეშალა ესა და რეზო იმნაიშვილი რეზო ხა წამედის უნგრეთში სხვათა შორის მოიწვიეს და იქ იქნება და იქ ითამაშებს. ამას არა აქვს მნიშვნელობა. ამით შემდეგ მოდიან კიდე არიან ბიჭები ჩვენთან რომლებიც შეგვიძლიათ რომ ჩავრთოთ. ესენი გაიზდებიან, ესენი აქ სერბეთის თამაშის დროს გაიზდებიან და ესეთი ესე უნდა ავაწყოთ. ეს შესაძლებელია რომ გუნდი თუნდაც ნებისმიერი გუნდი სახელს არა აქვს მნიშვნელობა წავიდეს და ღია ჩემპიონატი ღია ჩემპიონატში ჩაგვთავენ და მარტო ეროვნული ნაკრები და დიდების კი არა, აი წლოვანების აი ასაკობრივი ახალგაზრდები, ჭაბუკები მერე გითხრეს რომ შეგიძლიათ რომ მწვრთნელები ჩამოიყვანოთ და მწვრთნელებს გაგიზდით. ეხლა ჩვენ მარტო თბილისიდან კი არ გავუშვებთ, ალბათ ქუთაისიდან, საჩხერიდან, ბათუმიდან გავუშვებთ. უკვე სადაც არის საცურაო აუზი, ნუ თუ ზუგდიჩის და ქუთაისში კიდე რა ვიცი, ძალიან გვინდა რომ აშენდეს ეს ბასეინები, ალბათ იქიდანაც გავუშვებთ. ძალიან კარგი და ნუ აი ეს ყველაფერი პროგრამა გაწერილია. ეს გაწერილია პროგრამა ყველაფერი, რაღაც შესწორება შევიტანეთ ესეთი დიდი არაფელი, просто აქ რაღაც შესწორება შევიტანეთ, ჩვენ გავუგზავნეთ უკვე წერილი. ისინი გიგზავნიან ხვალე, ხვალე გამოგიგზავნეთო ყველაფერსო. ხელი მოვაწერეთ ესეც გაგზავნილია და რა ვიცი, მე მგონი სერბეთთან ურთიერთობა ყველაზე მაგარია როგორც ხომ საქართველოს ნაკრებმა საქართველოს ნაკრებმა ფეხბურთში ბრაზილიელებთან რომ დაამყარო კონტაქტი, აი ესეა ჩვენთვის სერბეთი. მე ესე თვლი, იმიტომ რომ სერბეთმა წელს ყველაფერი მოიგეს, ნუ გასვიცეთ 14-ში მოიგეს ყველაფერი აბსოლუტურად. დარჩათ ერთი ოლიმპიადა, მე მგონი იმასაც მოიგებენ. ძალიან კარგი, აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი იგივე და თქვენთვის კოტე იგივე ზუკა თქვენთვის რომ ითამაშოთ აი ამ ჩემპიონატში და მაგრამ აი შიდა ჩემპიონატს რა უყოთ? ესეც პრობლემა რჩება. ძალიან დიდი პრობლემა არის ეგ, იმიტომ რომ თამაშების რაოდენობა ცოტა არის, რა თქმა უნდა. ამ იმის გარეშე, შიდა ჩემპიონატის გარეშე და რაღაცით უნდა შეიცვალოს ეს. ამისთვის საჭიროა ფინანსები რომ შეიცვალოს. სერბეთში თან სურვილი რომელიღაცა ქვეყნის რომ შენი მონაწილეო და უშოთ მის ჩემპიონატში. სერბეთი იდეალური ვარიანტი არის ჩვენთვის. იმიტომ რომ მექა არის წალბურთის და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ელემენტარულად ბავშვები გაიზარდონ რაღაცაზე, ხო უნდა გაიზარდონ ეს ბავშვები მარტო ნაკრებში ვინც ვერ მოხვდა და უშოთ ახალგაზრდურში ის კიდე საკუთრებებში კიდე ტარდება ჩემპიონატები, აი უკვე თუ რამე წლის მერე უკვე აღარ არის, ვეღარ თამაშობს ის და ძალოვნებურად რა უნდა ქნას, ალბათ უნდა დაანებოს წყალბურთს თავად. ეს ძალიან დიდი წინგადადგმული ბიჭია და ამით სათამაშო დონეც აიწევს და წყალბურთელების რაოდენობაც მოიმატებს საქართველოში. და ასევე მინდა ახლა ჩვენ კონკრეტულად ძალიან ზოგადად ვთქვით მეტოქეების შესახებ, პორტუგალია, შვეიცარია. მოდი ჯერ ამ ორ გუნდზე ვთქვა და შემდეგ გადავიდეთ სლოვაკეთზე, რომელიც ყველაზე უკეთესია ამ კვარტეტში, ამ სამ გუნდ შორის და მე მინდა ბატონი ოვანს ვკითხო ჯერჯერობით, მოკლედ რომ დავახასიათოთ ეს ორი გუნდი, პორტუგალია და შვეიცარია. I think it not going to be problem with the problem ალბათ არ უნდა შეხვდეს მათთან თამაშით პორტუგალიის კლასიფიკაციონ ტურნამენტში. წელს ვე თამაშეთ პორტუგალიაში საკონფერენციო ტურნირში და ასევე and შვეიცარიასთანაც არ გაგჭირებია და სერიოზულად მიუდგებით თამაშს დასაწყისიდანვე, არ მგონია რომ დაუძლეველი იყოს ეს გუნდები, ჩვენთვის საინტერესო თამაშია. რა თქმა უნდა სლოვაკეთი რომელიც კარგი და შეკრული გუნდია, ანალიზ ჩავატარებ ამ გუნდის თამაშის. ჩვენი ანგარიში იყო ერთხელ მოვიგეთ, ერთხელ ფრე და ერთხელ წავაგეთ. სლოვაკეთის თან შანსები 50-50-ზე. მაგრამ უპირატესობა გვაქვს სახში თამაშობ და აღნიშნული შანსი არ უნდა დავკარგოთ. ჩვენი ოცნება შევასრულოთ მეორეჯერ გავიდეთ ევროპის ჩემპიონატზე.
winning the three games, 9 points. After the match, we must have said that we get to the European Championship. Sukam, იგივე მინდა კითხო თუ იცნობთ ამ გუნდებს ახლა ნათამაშები გაქვთ და რამდენად შეიცვალე ახლა თქვენ თვალყურს ადები გუნებია მეტოქეთა თამაშში სამივე რომ ნაკრებთან გაქვთ ნათამაშები პირველად შვეიცარიის ნაკრებთან ვითამაშეთ 2009 წელს ლუგანოში მასპინძელი ქვეყანა იყო მაშინ ჯერ დაყოფილიყო ევროპის ჩემპიონატი A და B ევროპის ჩემპიონატებად მაშინ B ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობდით შვეიცარიის ნაკრებს აქ შემთხვევაში 10 ბურთის ხაობით ძლიეთ 19-9 არც თუ ისე ხელწამსაკრავი გუნდებია, იმიტომ რომ ყველას დონე იმატებს ნელ-ნელა. ანუ მარტო ჩვენ არ ვითარდებით და ჩვენ არ ვიმატებთ ვიღაცებს, ხო შვეიცარიასაც ყავს. ეს რაღაცა ცუდად მოგხვდათ ეს საუბარი რომ შვეიცარიას ყავს და ეს ესეა ჩვეულებრივი ამბავი. თან როგორი მოთამაშეები ყავს და ყავთ, იცით ეგეთ ქვეყნებს საშუალოზე დაბალი დონის. Რომელსაც თავის ეროვნულ ნაკრებში არაზოს არ უთამაშიათ, არც ასაკობრივში, არც ეროვნულ ნაკრებში. ამიტომ ჩვენც ყავს და ყველას თითქმის ზოგს ერთი, ზოგს ორი, მაგალითად თურქეთს. ამიტომ დონე ნელ იმატებს ყველას. პორტუგალიის ნაკრებებიც არ არის ესე ხელწამოსაკრავი. შვეიცარიაში არ არსებობს ნაკრები გუნდი ბოდიში გადაწყვეტნე, სადაც მხოლოდ შვეიცარიელები თამაშობენ. ის ძალიან მარტივად არის. კი, ეგრე არის, კი, რა თქმა უნდა. პორტუგალიის ნაკრებიც ჩვენ ერთ-ერთი საკვალიფიკაციო რაუნდი რო ვითამაშეთ, სანამ ბუდაპეშტში მოხვდებოდით, პორტუგალიაში ჩატარდა მე საკვალიფიკაციო ეტაპი და საკმაოდ დაძაბული ბრძოლა გამართეთ მათთან. კი, ვძლიეთ 7 ბურთის ხაობით, მაგრამ ესე ადვილი არ იყო. ამიტომ მაინც მოგვიწევს ესე ერთი გადახედვით 600 ვერ ავიღებთ. საჭირო იქნება ბრძოლა, რა თქმა უნდა, თავდადება და 100%-იან შედეგი იქნება, რა თქმა უნდა, თუ სლოვაკეთს ნაკრებსაც ძლევთ. 9 ქულა. კი. 9 ქულა შემდეგ იციეს. გარანტირებული თითქმის 99%-ით ალბათ უკვე ევროპის ჩემპიონატზე ხარ ამ სამი თამაშს მოგებთ. ხო, შემდეგ ცოტა უცნაურად არის წყალბურთში, მაგრამ რაც მეორე ეტაპი უფრო ადვილი შეგხვდება, ანუ 9 ქულას თუ იღებ, შედარ ის სუსტი გუნდები, რომლებიც სხვა ტურში და უფრო შედარები შენ იქნები. შედარები სუსტები, კი. სუსტი არავინ არ არის, რადგანაც აქ არ თამაშობს ძალიან ბევრი ქვეყანა, რაღაც მაინც შეზღუდულია და თან იმდენად არის მაინც განსხვავება, ხო, დონის, როდესაც პირდაპირ 6 გუნდი დაშვებული ევროპის ჩემპიონატზე. კი, ძნელი 10 გუნდი თამაშობს კვალიფიკაციას, ასე ვთქვათ. ხო, 12 გუნდი იწყობს. ა 12, კი, ახლა 16 არის. ეგზმენტი არის და ამიტომ უფრო მეტი შანსია მოხვედრის და უფრო მეტია წარმატების, რადგანაც ანუ რთული იყო წინა საკვალიფიკაციო ეტაპი მართლა თავდადების ტოლფასი იყო, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ არც ერთ სპორტში არ ხდება ალბათ სამი საკვალიფიკაციოს გავლა წელიწად ნახევრის განმავლობაში და პლუს ამის შემდეგ პლეიოფის თამაში კიდე. ოღონდ პლეიოფის იქიდან გადმოსულის წინა ევროპის ჩემპიონატისთან ბოლო სამი ადგილი ვინც დაიკავა იმათთან უკვე შეერკინება, ეს უკვე პლეიოფის სახით იყო და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეხლა შედარებით გამარტივებული არის და უფრო დიდი შანსი ეძლევა. ყველაფერთან ერთად გამოცდილება გაქვს უკვე მიღებული, იმიტომ რომ ადვილი არ არის ხა. ჩვენ საუბრობდით ზაფხულს არაერთხელ ყოფილა საუბარი, რომ 12 საუკეთესო გუნდში მოხვედრა ევროპაში ალბათ ნებისმიერ სპორტის სახეობისთვის წარმატებაა. და ის რომ თამაში ვერ მოვიგეთ, აი ამ ახალგაზრდა ბიჭებს აქვს შანსი იმის რომ მომდევნო ევროპის ჩემპიონატებზე არაერთი თამაში მოიგონ. რა თქვენ რომ? ძალიან, როგორც თქვი, ძალიან გაგვიხარდება რომ გავიდეთ ბელგრადში ევროპის ჩემპიონატზე და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს. და მეორე სახლია შენც მაინც. ბატონო? ბელგრადი მეორე სახლია მაინც შენ სერბეთი. და რა თქმა უნდა, ახლა ახალი თაობა წამოვა, ჩვენც უკვე გვექნება გარანტირებული ადგილი, მაგრამ მოვიპოვებთ ადგილს ეროვნულ ნაკრებში უკვე წლების მერე, ეს რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა, უფრო უკეთესი და უკეთესი შედეგი იქნება. რადგან გავითარდებით. ძალიან კარგი, არც ერთი რაღაც შეგვიძლია დავამატოთ, რომ წარმატება გისურვოთ და ჩვენც ალბათ ის მაყურებელს, რომელიც გვიყურებს, დარწმუნებულია, რომ თქვენ წარმატებით იასპარეზებ და ერთი რაც არის ალბათ კიდევ უფრო ცოტა დიდი დარბაზი უნდა იყოს უფრო მეტი სასურავო აუზი უფრო ცოტა ტრიბუნებით უფრო მეტი მაყურებელი დაეტევა რადგანაც ის ერთი ტრიბუნა მუდმივად სავსეა და ხშირ შემთხვევაში დასაჯდომი ადგილის პრობლემაც არის ხოლმე ეს რა თქმა უნდა კარგია მაგრამ უფრო მეტი მაყურებელი არ თქვენ გაწენდათ და მაყურებლისთვისაც გაცილებით კარგი იქნებოდა რომ უფრო მეტი კომაგობა იქნებოდა და უფრო მეტად იგულ შემატკივრებდნენ 6 8 თებერვალი კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ეს დღეები როდესაც საწყლოსნო კომპლექსი ოლიმპიკში ტრადიციულად ჩატარდება ეს შესარჩევი მატჩები პორტუგალია სლოვაკეთი და შვეიცარია ეს
გუნდები არიან, ბიჭებს კომაგობა ნამდვილად ჭირდება და იმედი ასეც იქნება. იოვან პოპოვიჩი პირველად არის ისიც ჩვენთან დღეს სტუდიაში, როგორც წინა ბლოკში იყო იგორ კოკოშკოვი, ბატონი დავით რურუა და ბიჭები, რომლებიც რომელსაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვოთ. მე კი გევშვიდობებით, უკომაგოთ ქართულ სპორტს ერთად და წარმატებები აუცილებლად იქნება. ნახვამდის.